ათასობით ნაწარმოებიდან 60. 60 რჩეულიდან 15. Სწორედ ამდენი წიგნი დარჩა ჩემი წიგნის თაროზე. Ჩვენ უკვე ვიცით თქვენს მიერ არჩეული 15 წიგნი და ასევე 15 წარმდგენი. საზოგადოებისთვის ცნობილი ადამიანები ცნობილი ნაწარმოებების გამარჯვებისათვის იბრძოლებენ. მათ აქვთ საკუთარი გეგმა ამ წიგნების შემდგომი პოპულარიზაციის. იმედია ხირსეული მკითხველი იპოვის. თუ წავაგე, მინდა რომ სახსოვრად გქონდეთ ჩემგან ეს წიგნი. ის ფრაგმენტი წავიღოთ, რომელიც თქვენ გირჩევნიათ. დიდი ნახევარფინალის დიდი დასაწყისი. ამ წიგნსაც ჭირდება გულშემატკივრობა. თუ ფიქრობთ, ეს არის სამაგიდო წიგნი კი არა? ბოდი პარემ შევიკრიბოთ და ამ წიგნს დავეხმაროთ. კვირას, საღამოს 9 საათზე. სტარტი პირველობისათვის. პირველზე.